მე როგორც იცით, ყოველთვის ვარ ოპტიმისტი და საერთოდ ოპტიმიზმი ამართლებს და მინდა ვთქვა ის, რომ ჩემი შეხვედრები აქ გუშინ და დღეს მაძლევს იმის იმედს, რომ შეიძლება ვიყოთ ოპტიმისტი. ეს არ ნიშნავს, რომ ყველაფერი გამართულად გვაქვს და არაფერი არ გვაქვს გასაკეთებელი. ძალიან კარგად ვიცით, რა გვაქვს გასაკეთებელი. ყველას თავისი ადგილი და თავისი დანიშნულება აქვს ამ გზაზე. ყველამ თუ ყველაფერი გააკეთა, ძალიან დიდი შანსი არის, რომ ჩვენ გვცნონ და მოგცენ ის, რაც ჩვენ გვეკუთვნის ნამდვილად. ასევე მე მივიღე პირობას, ვერ ვიტყვი, მაგრამ შარლ მიშელმაც და ურსულა ფონ დერ ლაიენმა ორივემ თქვეს, რომ აპირებენ ჩამოსვლას. ასევე პარლამენტის თავმჯდომარეც აპირებს ჩამოსვლას. ეს სამი ადამიანი თუ ჩამოდის ჩვენთან ამ მომავალ თვეების მანძილზე, ამ ექვს თვეში, ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოზე არ უთქვამ თუ არი და ხედავენ თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის. ეს არ უნდა გამოვიყენოთ. არ უნდა ჩავთვალოთ, რომ ჩვენ ამის გამო შეგვიძლია, რომ ბრჭყალებში მოვიქცეთ ცუდად. ყველამ ერთად, ეს არის ყველასი გასაკეთებელი და იმასაც დავამატებდი, რომ ვისაც გონია, რომ ან ეგონა, რომ მე აქ ჩამოსვლისას შეიძლებოდა რამე მეთქვა ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ, ესე იგი არ მიცნობენ ჯერ და ჯობია გამიცნონ. ერთსაც კითხავთ, და ფეხს ნახევარ საათგანსთან დაახლოებით გამოსვლამდე დასრულდა ტაშით, ასე ვთქვათ, ხო? შეხეთ შორის ბევრმა ევროპარლამენტარმა თქვა ის, რომ ძალიან კაფიო იყავით გზავნილებში, განსაკუთრებით რაც საქართველოს ევროპულ არჩევანს და უკრაინასთან დაკავშირებით ჩვენს პოზიციონირებას შეეხება. შეგიძლიათ თუ არა, რომ აი ეს გამოსვლა, რომელიც სამეწლიანი პაუზის შემდეგ, ხო, ანუ საქართველოს პრეზიდენტი დასკა ევროპარლამენტის წინაშე, შევაფასოთ როგორც ქვენი და ზოგადად ქვეყნის წარმატება ამ შემთხვევაში? იმიტომ რომ ძალიან გაყოფილები იყვნენ კაფეოები. ჩემი შესაფასებელი არ არის, ეს თქვენი შესაფასებელი არის, როგორც ჟურნალისტები. დიდი მადლობა.